კვარაცხელიას ტრავმის სიმძიმე, ნაპოლის ექიმების დასკვნა. Როგორ დახვდნენ საკლუბო ჩემპიონატში დაბრუნებულ ქართველ ფეხბურთელებს და რას ამბობენ მათი მწვრთნელები? Რას ამბობს ჩვენი მომავალი მეტოქე საქართველოს ნაკრებთან დაპირისპირებაზე? Ამ და სხვა სიახლეების ანახავად უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. დავიწყოთ ევრო 2024-ით, სადაც ისტორიაში პირველად საქართველოს ნაკრები ითამაშებს. დღეის მონაცემებით თითოეული გუნდის საბოლოო განაცხადში 23 ფეხბურთელი უნდა იყოს. Მაგრამ UEFA-მ შეიძლება ეს გადაწყვეტილება შეცვალოს და გუნდებს 26 კაციანი განაცხადის გაკეთების უფლება მისცეს. ეს საკითხი 8 აპრილს UEFA-ს სემინარზე გადაწყდება, სადაც ევრო 2024-ის ყველა მონაწილე ნაკრების წარმომადგენელი შეიკრიბება. მათ შორის იქნება, რა თქმა უნდა, ვილი სანიორიც. შეგახსენებთ, რომ საქართველო F ჯგუფში თურქეთის, ჩეხეთის და პორტუგალიის წინააღმდეგ ითამაშებს. ჩვენი ნაკრები პირველ შეხვედრას 18 ივნის დორტმუნდში თურქეთის ნაკრებთან გამართავს. ეს უკანასკნელი კი ამხანაგურ შეხვედრაში 26 მარტს ავსტრიას დაუპირისპირდა და 1-6 განადგურდა. რაც ჩემი აზრით იმას ნიშნავს, რომ მათი დამარცხება და ჯგუფიდან გასვლა ჩვენ შეგვიძლია. ორი ამხანაგური შეხვედრა ჩაატარა ჩეხეთის ნაკრებმაც. ჩვენმა მომავალმა მეტოქემ ნორვეგია და სომხეთი ერთნაირი ანგარიშით 2-1 დაამარცხა. რის შემდეგაც ჩეხეთის ნაკრების მწვრთნელმა ივან ჰაშეკიმ საქართველოს ნაკრებთან დაპირისპირებაზე ისაუბრა. მის მოსმენამდე ისევ ავიდეთ 3000 მოწონებაზე. ამისთვის კი არ დაგეზაროს დამით მე 2 წამი. დაალაიქე ვიდეო და გამოიწერე ახლა. ამ შეხვედრებში ჩეხეთის ნაკრებმა უფრო მეტად მოგებისკენ სწრაფვა აჩვენა, ვიდრე ლამაზი ფეხბურთი. სხვათა შორის იგივეს ველი ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრებთან თამაშისას. ევროპის ჩემპიონატის სპეციფიკიდან და მატჩის მნიშვნელობიდან გამომდინარე, საქართველოსთან თავარი სწორედ შედეგი იქნება. სილამაზე კი მეორე პლანზე გადავა. ნამდვილად, ჩვენთვისაც თავარი შედეგი იქნება. ამ შედეგის მისაღწევად კი ჩვენი ნაკრები მოსამზადებელი ეტაპის ფარგლებში ორ ამხანაგურ შეხვედრას ჩაატარებს. ერთ-ერთი მეტოქე მონტენეგროს ნაკრები იქნება. მეორე გუნდის ვინაობა კი მოგვიანებით გახდება ცნობილი. მონტენეგროსთან შეხვედრა პლეიოფის შეხვედრებამდე დაიგეგმა. მეორე მეტოქი კი მალე გაირკვევა, რადგან ამ ეტაპზე მოლაპარაკებები რამდენიმე გუნდთან მიმდინარეობს. ამ ეტაპზე ცნობილია ის, რომ საქართველოს და მონტენეგროს ნაკრებების შეხვედრა 9 ივნის პოდგორიცაში გაიმართება. ახლა გიგეთყვით, რომ ისტორიული გამარჯვების და ზეიმის შემდეგ ღირსების ორდენზე წარდგენილი ჩვენი ნაკრების ბიჭები საკლუბო ჩემპიონატებს დაუბრუნდნენ. მათ შორისაა, რა თქმა უნდა, ხვიჩა კვარაცხელიას, რომელმაც საბერძნეთთან გამართული ისტორიული შეხვედრის ბოლო წუთებზე ტრავმა მიიღო. თუმცა, შეხვედრის შემდგომი ზეიმის კადრები აჩენდა იმეც, რომ ფეხბურთელის დაზიანება სერიოზული არ იყო. მაგრამ ნაპოლიში დაბრუნების შემდეგ 23 წლის ქართულ ფეხბურთელს სამედიცინო გამოკვლევა ჩაუტარდა და შედეგები არც თუ ისე დადებითი აღმოჩნდა. ნაპოლის ოფიციალური ვებგვერდის ცნობით, ქართველს მარცხენა ბარძაყის მომზიდველი კუნთის ძლიერი კონტრაქტურა გამოუვლინდა, რის გამოც მან თერაპიის კურსი ჩაიტარა და მხოლოდ სატრენაჟერო დარბაზში ივარჯიშა. შეგახსენებთ, რომ 30 მარტს ნაპოლი მარადონაზე ბერგამოს ატალანტას უმასპინძლებს, მაგრამ შესაძლოა ეს შეხვედრა ქართველმა გამოტოვოს. იტალიური მედიის ცნობით, თავად კვარაცხელიას ატალანტასთან თამაში სურს, მაგრამ შემდგომი გართულებების თავიდან აცილების მიზნით სავარაუდოდ ნაპოლის ექიმები არ გარისკავენ და ქართველს დაასვენებენ. იგივეს ფიქრობს იტალიის ნაკრების ყოფილი ექიმი ენრიკო კასტელაჩიც. ასე რომ შაბათს ნაპოლისთვის უმნიშვნელოვანეს შეხვედრაში კვარას არ უნდა ველოდოთ. თუმცა გამორიცხული არაფერია. ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მალე გამოჯამთელებას ვუსურებ ქართველს. და აქვე იმასაც გეტყვით, რომ ლაგაზეტა დელო სპორტის ინფორმაციით ქართველ ფეხბურთელს ნაპოლიში დარჩენა კიდევ ერთი სეზონი სურს. მათი ინფორმაციით, იმავე აზრზე არიან ხვიჩას მამა და აგენტიც. როგორც ცნობილია, მხარეები ჯერჯერობით ვერ თანხმდებიან გამოსასყიდ ფასზე, რომელიც ახალ კონტრაქტში უნდა ჩაიწეროს. რა შეთანხმება იქნება საბოლოოდ, ეს მალე გაირკვევა. მანამდე გიგეთყვით, რომ ნაპოლის სერიაში 45 ქულა აქვს და სატურნირო ცხრილში მე-7 ადგილზეა. ატალანტა კი 47 ქულით მე-6 პოზიციას იკავებს. თუმცა ნაპოლიზე ერთით ნაკლები შეხვედრა აქვს ჩატარებული. ნებისმიერ შემთხვევაში შაბათ საღამოს საკმაოდ დაძაბული დაპირისპირება გველის. ახლა გიგეთყვით, რომ ვალენსიაში დაბრუნდა საქართველოს ნაკრების კიდევ ერთი ლიდერი, მეკარე გიორგი მამარდაშვილი, რომელსაც თანაგუნდელებმა ევროპის ჩემპიონატზე გასვლა მიულოცეს. მალევე ესპანური კლუბის სოციალურ ქსელში მამარდაშვილის ვიდეოც გამოჩნდა. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საქართველოს ნაკრებთან ერთად ევრო 2024-ზე გავედი. მინდა ეს მიღწევა ყველას გაგიზიაროთ. შეხვდებით შაბათს მესტალიაზე, მალიორკას წინააღმდეგ. მამარდაშვილზე ძალიან საინტერესო კომენტარი გააკეთა ვალენსიას მთავარმა მწვრთნელმა რუბენ ბარახა. მისი თქმით,
ქართველის ზედაზღვარი არავინ იცის. Realmente lo más importante para mí hoy es ჯიროა მეკარე რომელიც ქულებს მოგაპოვებინებს, რასაც გიორგი აკეთებს. თავარია სეზონი იმავე დონეზე დაასრულოს, როგორც აქამდე ითამაშა. გიორგიმ თავის ქვეყანასთან ერთად რაღაც ისტორიულს მიაღწია. ამან დადებითი უნდა მისცეს და ჩვენ ეს ვალენსიისთვის გამოვიყენოთ. ჩემი აზრით მამარდაშვილი ლა ლიგის ერთ-ერთი საუკეთესო მეკარეა. ის ჩამოყალიბებული მეკარეა. კარგად ვითარდება და მაღალ დონეზეა. ფაქტები ამას ადასტურებს. მისი ზედაზღვარი არ ვიცით. უცხოდი ზრდა აქვს. კმაყოფილი ვარ იმით თუ როგორ მისდის საქმეები და მიხარია რომ ასეთი მასშტაბის მეკარე მყავს. შეგახსენებთ რომ გიორგი მამარდაშვილმა ლა ლიგის მიმდინარე სეზონში კარის მშრალად შენახვა 9 ჯერ შეძლო. ვალენსია კი 40 გულით მერვე ადგილზეა და შაბათს მალიორკას უმასპინძლებს. წარმატებები გიორგის ამ შეხვედრაში. ესპანეთს დაუბრუნდა საქართველოს ნაკრების ნახევარმცველი და ისტორიულ შეხვედრაში საოცარი 11 მეტრიანის შემსრულებელი გიორგი ქოჩორაშვილიც. ქართველის აეროპორტში ჟურნალისტები დახვდნენ, სადაც მან ევრო 2024-ზე და საკლუბო მატჩებზე ისაუბრა. ჩვენ დავწერეთ ისტორია მთელ საქართველოსთან ერთად და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყანა ისტორიაში პირველად დიდ შეჯიბრზე ითამაშებს. ახლა დროა კონცენტრირდე იმაზე, რაც დღეს გვაქვს გასაკეთებელი. ზეიმი შედგა, ახლა საქმეებს უნდა დაუბრუნდე და უკვე ორიენტირებული ვარ ლევანტეს თამაშებზე, რაც ევროპის ჩემპიონატამდე ყველაზე მნიშვნელოვანია. ყველაზე მეტად რაც მომეწონა ჩემი ფიზიკური მომზადება იყო. ფიზიკურად ძალიან კარგად გამოვიყურებოდი და ვიამაყე ჩემი თავით. 120 წუთის განმავლობაში არც ერთი წამით არ დავყლილ ვარ, რადგან ბიაზრებდი რომ მოედნის იქით 4 მილიონი ქართველი ელოდებოდა ნანატრ გამარჯვებას. ახლა ფრენამ ძალიან დამღალა. რამდენიმე საათით უნდა დავისვენო და ძალები აღვიდგინო. მინდა ლევანტეს ლა ლიგაში აღზევებაში დავეხმარო. იქ დაბრუნებაში, სადაც ყოფნას იმსახურებს და დროა ლევანტესთვის ყველაფერი გავაკეთოთ. შეგახსენებთ რომ ლევანტე ლა ლიგა 2-ში 47 გულით მე-11 ადგილზეა, მაგრამ პლეი-ოფში გასვლის შანსი აქვს. ლევანტე 30 მარტს ვალიადოლიდს დაუპირისპირდება. გერმანიაში დაბრუნდა ბუდუ ზივზივაძეც, სადაც კალსროეს მთავარმა მწვრთნელმა კრისტიან აიხნერმა ქართველზე ისაუბრა და განაცხადა რომ ზივზივაძეს მთელი გუნდი გულშემატკივრობდა. როგორია ბუდუს ფიზიკური კონდიციები? უნდა დაველოდოთ და ვნახოთ რა მოხდება. თამაშები და დიდი ზეიმი გამოიარა და მთლიანობაში მისთვის და მისი ქვეყნისთვის გრანდიოზული დღე იყო. ბუდუმ საქართველოს ნაკრების ფინალში გასვლაში დიდი წვლილი შეიტანა და პირველ ვარჯიშს ხვალ გამართავს. ლუქსემბურგთან შეგდებული ბურთი მისთვის დამახასიათებელი გოლი იყო. ბუდუს თამაშს ყველა უყურებდით და სახლიდან გულშემატკივრობდით. გაგვიხარდა როცა ორივე შეხვედრა მოიგეს. ალექსანდრე იაშვილთანაც ახლო კონტაქტი ჰქონდა და ალბათ ვერც კი წარმოვიდგენთ ევრო 2024-ზე გასვლა მათთვის რამდენს ნიშნავს. შეგახსენებთ რომ ქართველის გუნდი მე-7 პოზიციას იკავებს და 38 გულ აქვს. მომდევნო შეხვედრას კი 31 მარტს სტუმრად შალკეს წინააღმდეგ გამართავს. იმედია ბუდუს თამაშის შესაძლებლობა მიეცემა და მორიგ გოლსაც გაიტანს. საფრანგეთში ბორდოს რიგებს შეუერთდა ზულიგო დავიდაშვილი. სხვა მწვრთნელების მსგავსად საქართველოს წარმატება არ გამორჩა არც ბორდოს მთავარ მწვრთნელს ალბერტ რიერას. იქნება თუ არა ზულიგო პარისთან მატჩის განაცხადში? კი, თუმცა მან ძალიან გვიან დაიწინა. მექნება თუ არა მისი იმედი შაბათს? თამაშამდე 48 საათზე მეტია დარჩენილი. ნახოთ რა მოხდება. თუ გავითვალისწინებთ რომ საქართველო ევროპის ჩემპიონატზე პირველად გავიდა, ზურიკოს ვითარება გასაგები ხდება. მის ქვეყანაში უდიდესი ემოციები იყო და გუნდს დღეს შეუერთდა. პირველ ვარჯიშს გამართავს. ნახოთ ფიზიკური კონდიციების მხრივ რა მდგომარეობაში იქნება და ემოციური ფაქტორიც გასათვალისწინებელია. მოგვიანებით გადავწყვეტ და იწყებს თუ არა, მაგრამ ჩვენთან ნამდვილად იქნება, რადგან პოზიტიური ადამიანია და მომწონს, როცა მისნაირი ბიჭები ჩემს გუნდში არიან. შეგახსენებთ რომ საბერძნეთთან გამართულ შეხვედრაში ზულიკომ მეორე 11 მეტრიანი შეაქტო და ნაკრების წარმატებაში თავისი წვლილი შეიტანა. ბორდო კი 27 გულით მე-13 ადგილზეა და 30 მარტს პარიზს დაუპირისპირდება. წარმატებები ზურიკოს და მის გუნდს ამ შეხვედრაში. ახლა კი შეგახსენებთ რომ საქართველოსთან ერთად ევროპის ჩემპიონატზე გასვლა შეძლო უკრაინამაც. დონეცკის შახტარმა კი, სადაც გიორგი გოჩოლეიშვილი, ირაკლი აზაროვი და ლუკა ლაცაბიძე ასპარეზობენ, სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა ფოტო სათაურით: ვულოცავთ ჩვენს ბიჭებს ევრო 2024-ზე გასვლას. ნამდვილად, კიდევ ერთხელ ვულოცავ ყველას ამ დიდ წარმატებას და ასევე წარმატებას ვუსურებ ყველა ქართველ ფეხბურთელს საკლუბო ჩემპიონატში. ახლა კი თუ დაგავიწყდა, შეგახსენებ რომ არ დაგეზაროს და ლაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი რომ არ გამოგჩეს შემდგომი სიახლე.
და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.